ზდრასტი მეგობრებო, აპიათ თქვენთან ვარ, თქვენი ავნი ბედინაძე და პარტია ზათი. ჩემმა პარტიამ იმუშავა, იფიქრა, რა ფერც ფსიკდა და გამევტანეთ აზრი, რომ აი ახალგაზრდობა ძალიან გასვეცკებულია, გიგე. რაღაც სვეცკეობ იოლკი-პალკი და ხალხი ევროპაზე და ვიზა ლიბერალიზაცია, ვაფშე ვიზა ლიბერალიზაცია და ევროპამ ქნა გიგე, რომ რამე აღარ იციან რა შეიცვან რა. კაშნის ადგილას ქუდი აქვაა მიბმული, კურტკის ადგილას შარვალი ამოცმული, კოფტა ყურზე ჩამოდებული, სად რა დეიბან რა შეიცვან აღარ იციან იოლკი-პალკი, ბაღანას ვერ ხვდები რა ჩავაცვა, ხსი წხვილია ისე ხომ არ გვიშვებ იოლკი-პალკი. მერე ჭო ტანსაცმელს თავი დაანებე, სუფრა რომ სუფრა გადააკეთენ გიგე. აგენი სუფრა თურმე დღეს სვეცკების სუფრა ყოფილა ალაფუშეტი. ალაფუშეტზე დამპატიჟენ გიგე, რაფერს ავნი ბედინაძე მივე ალაფუშეტზე, მეთქი რაცხა შევჭამ კაცი და რაცხა იკრა იქნება, რაცხა ხაშლამა იქნება. რა ის იკრა ბიჭო, მოკურკლული სუფრაზე ამხელვანი სად რა ეყარა ვერ მივხვდი, გეგურება გუდუ არა ვინც ხამ ჭამავ იოლკი-პალკი. სახელები, საჭმელს თავი დაანებე სახელები, ჯემალი ქვია კაცს, ჯემოი ირქმება დეიძახება კაცზე, მალვინა მალოი. ამოკლებენ გიგი, აკეთებენ სახელს რა. ცისნამი თურმე ცისი. ორ-ორასოს მოაკლებ, სამასოს მოაკლებ, მალე ვაფშე აღარ იქნებიან სახელი, დეინახავ მიხტე და იოლკი-პალკი, ისე და მიხტე რა ქვია გიგე. მერე აი ყოველა ერთი გოგოებზე სულ მაინტერესებდა მიცხაზე და მეკითხა და გადამავიწყდა გიგე პარტიაში ბევრია საქმე. ჭო ხუთი გოგო ერთად მიხვალ ტუალეტში, მაგრად მაინტერესებს ხუთი ერთად რა იზა დადის ტუალეტში. განა ჩემი აზრები მაქვს მე, მაგრამ ბარემ ხუთი ერთად ჯარივით წავიდ, ბარემ იმღერეთ და ჩვენ ვართ გოგოების არმია, ჩვენთვის ტუალეტი კარგია და იოლკი-პალკი. მერე ხუთი ერთად, ხუთს ერთად რა გინდებიან ჩვენ ერთ ტუალეტში ერთი საშარდე ბუშტი გაქვან თუ რა ბელა იოლკი-პალკი. წინა დღეს დავპატიჟე გეგე, ოთხი გოგო დავპატიჟე, ხუთი კაცი ვართ და ოთხი გოგო დავპატიჟე და შუა სუფრიდან ჭო ერთმა ამ პუტკუნაი რომელიც იყო და გე იბერა და ახლა ტუალეტი მინდაო გეგე. ამ პაცამ მეორემ ჯიბგირი და მე წაგყვებიო და მე დაგანახებ ტუალეტსო. ამან ახლა საჩვენებელი გოგოა და აჩვენა და იცის რა სადაა და წეიყვანა გეგე და ამან ფოტოები დაგედევღო და დავრჩი ჭო ნახევარი საათი ვიჯექი სუფრაზე და იმისაც იქ იყვე ტუალეტში ირბინო იოლკი-პალკი. მერე იმ ხელას სვეცკობენ თურმე, დღევანდელ დღეს თურმე ქორწილში წასვლა გოიმობაა და ტეხავს. არა და გუშინ წინ ბიძაშვილის ქორწილში ფულის წერაზე იჯდა და. მან გოგოს თუ ურეკავ და ეტყვი რომ შემხტიო და თუ შემხტებიო და გეუბნება მანქანა თუ გყავს შეგხტები შენ გოგო ხარ თუ ხადავში კი მაგიზა ხომ არ გირეკავ იოლკი-პალკი რომ ხადავო იქ მაქვს გაბუჯებული თუ რა ბელა. კლუბებში წიწინებენ რომ გეიარე ბულვარში ერთი შეიარე ზაფხულში ბულვარში ვერ გეიარ ყველა კლუბშია წესული წიწინებენ. სვეცკაობენ თურმე იგი მოხოდილები არიან და გესული არიან და არა და ერთი საათის წინ შახია ის ჭაჭა აქ ვერ ნახები ნახევარი ლიტრა იოლკი-პალკი. გოგოს ვეუბნები ცოლად თუ გამომყვები მეთქი და მანქანა თუ გყავსო, სამსახურს რომ ეიწყობო, ხელფასი რომ გექნებაო, სახლს რომ ააშენებო, მაგ შემთხვევაში პრობლემა არ არის გამოგვყვებიო, ჭო. მანქანა თუ მყავს, სახლი თუ ევშენე და ხელფასი მაქვს. ერთი აქეთ დიმირეკე მერე შეიძლება ვაფშე აღარ მომყავხარ იოლკი-პალკი რა. მაგრამ სახლი ევშენე, მანქანა კი არა, მობილური ვერ გამომიტანია კიდე ამ პლოშადმა ხომ ბენი იეთინ კაროჩე და ერთი იმის ნომერიც, იმ მოხელეს ნომერიც ვინი მიხიკავს მაგას 5 9 3 ნომერსაც ვერ ვიმახსოვრებ იობანი გარდაბანი.